ეთერში ამთავარი 6-ზე მე ქეთი გვაჭანტირაძე ვარ. საქართველოსი აგრეთდებული ელჩების და პრემიერ ღარიბაშვილის აუდიენცია ევროკომისიის მოხსენების გამოქვეყნებამდე. შეხვედრა ევროკავშირის წევრი ქვეყნის ელჩებსა და ოცნების მეთაურ შორის ერთ საათში უნდა დაიწყოს. რაზე ისაუბრებენ დღევანდელ აუდიენციაზე და ვინდა ესწრება შეხვედრას? ნინო სამყურაშვილი არკვევს დეტალებს და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ამ თემით. გისმენთ ნინო. გადაწყვეტილების მიღების პროცესი ახლოვდება და ამ ვითარებაში აუცილებელი არის, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრისგან ირაკლი ღარიბაშვილისგან მოისმინოთ ის, თუ რა ხდება 12 პუნქტის შესრულების ნაწილთან მიმართებით. ეს არის ის გზავნილი, რომელიც დღეს ჰქონდა ევროკავშირის ელს პავლ ჰერჩინსკის ჟურნალისტებთან. რა თქმა უნდა, კონკრეტული დეტალები თუ რა შეკითხვებს დაუსვამენ ირაკლი ღარიბაშვილს ელჩები, ცდილობენ, რომ დღეს არის საუბრონ, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ ვკითხეთ იმაზე, რომ მთავარი საკითხები არის დეპოლარიზაცია, დეოლიგარქიზაცია, პოლიტპატიმრების გათავისუფლება და ამ საკითხებზე იქნება თუ არა საუბარი. ელჩი ჰერჩინსკი ამბობს, რომ ესეთი შეხვედრები, როგორც ყოველთვის, არის ხოლმე დახურული, არის გულწრფელი და რა თქმა უნდა ყველა შეკითხვას და ყველა პრობლემატურ საკითხს, რომელიც დღეს გადასაწყვეტია, დაუსვამენ ირაკლი ღარიბაშვილს, თანამ ყველაფერს ემატება. ერთი საკითხიც, როდესაც სულ ორი დღის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი იმყოფებოდა ბერლინში, სადაც კანცლერმა ოლაფ შოლცმა პირდაპირ დაწერა ამ შეხვედრის შემდეგ, რომ უახლოეს კვირეებში აუცილებელი არის, რომ გადაიჭრას ყველა ის საკითხი, რომელიც 12 პუნქტს უკავშირდება და შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრისთვის, საქართველოს მთავრობისთვის ახლა წამზომი არის ჩართული. I can confirm that we will meet. ვადასტურებ, რომ დღეს შევხვდებით პრემიერ-მინისტრს მისივე ინიციატივით. ჩვენ რეგულარულად მართავთ ასეთ შეხვედრებს, რადგან მიმაჩნია, რომ ინფორმაციის გაცვლა-გამოცვლა დიპლომატიურ კორპუსსა და მთავრობას შორის უნდა იყოს მაქსიმალურად ინტენსიური. განსაკუთრებით ახლა, როდესაც გადამწყვეტი მომენტი დგება და ახლოვდება ევროკომისიის მიერ გაფართოების შესახებ ახალი მოხსენების გამოქვეყნების დრო. მე რამდენადაც გავიგე, პრემიერ-მინისტრთან მიწვევა ეხება საქართველოს მყოფი ევროკავშირის ყველა ქვეყნის ელჩს. მე არ ვიცი, რამდენი ადამიანი იქნება იქ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ყველა მოვა. ჩვენ გვაქვს ძალიან ღია და გულახდილი დიალოგი საქართველოს მთავრობასთან, მათ შორის პრემიერ-მინისტრთან და ამ საუბრების დროს ჩვენ ყველა საკითხზე ვამახვილებთ ყურადღებას. რაც შეეხება პოლიტიკოსებს, დღეს ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ არც ერთი მთავარი საკითხი 12 პუნქტიდან გადაჭრილი არ არის, მათ შორის ეხება ეს დეოლიგარქიზაციას, პოლიტპატიმრების თემას და ვიდრე ასეთი პრობლემები, ასეთი ფუნდამენტური საკითხები, მათ შორის სასამართლო სისტემის რეფორმირება არ მომხდარა და საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მიღება არ იქნება, ძალიან გართულდება და დიდი ალბათობით წლის ბოლოს კანდიდატის სტატუს ქვეყანა არ უნდა ელოდოს, თუმცა ოპოზიცია ყოველთვის ხაზგასმის ამბობს ერთ რამეს, რომ ქართველი ხალხი კანდიდატის სტატუსს ნამდვილად იმსახურებს და ევროკავშირი ამ შემთხვევაში სწორედ ქართველი ხალხის ინტერესს გაითვალისწინებს. რაც შეეხება ხელისუფლებას, მართველი პარტიიდან დღეს განცხადებები იყო ასეთი, რომ იმედი აქვთ მათ, რომ ევროკავშირი იქნება საქართველოს მიმართ სამართლიანი და ისევ ამბობენ ერთი და იგივე რამეს, რომ უკრაინასა და მოლდოვასთან მიმართებით საქართველოსთვის ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ უნდა მიეცათ ეს სტატუსი, თუმცა უსამართლო იყო ეს გადაწყვეტილება. ასეთი იყო დღეს კახი კალაძის შეფასება. მინდა მჯეროდეს ის, რომ მოგცემენ სტატუს, თუ ისევ არასამართლიანი გადაწყვეტილება იქნება მიღებული და ის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომლის მდელობა ქონდა შემდეგ ქვეყანაში, ეს ყველაფერი არასწორად გამოეყენებინათ, ნუ ეს უკვე მათი გადასაწყვეტია, მაგრამ საზოგადოება და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა ამ ყველაფერს დაინახავს. მე არ მინდა უბრალოდ ამ უსამართლო გადაწყვეტილებით ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაში გაჩნდეს იმედგაცრუება და სკეპტიციზმი და ევროპის მიმართ. ელჩებთან ინტენსიური კონსულტაციები კარგია იმისათვის, რათა ნებისმიერ ბუნდოვანებას დაესვას წერტილი და აღარ ქონდეს პროვოკაციის მოსურნე პოლიტიკურ სუბიექტებს, ან მათ მედია წარმომადგენლებს საშუალება შეიტანონ რაიმე ბუნდოვანება იმ რეალობაში, რაც ნამდვილად არსებობს. კი, როდესაც ქვეყანაში ყავს პოლიტპატიმრები პრეზიდენტი სააკაშვილის და ნიკა გვარამიას სახით, როდესაც მედიაზე მიმდინარეობს თავდასხმა თავისუფალ მედიაზე, როდესაც მართსაჯულების სისტემა კლავ პოლიტიკური დევნის ინსტრუმენტად გამოიყენება და როდესაც ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მოგუდოს აბსოლუტურად ყველა ტიპის დამოუკიდებელი აზრი თუ ინსტიტუტი, მათ შორის პრეზიდენტი, რომლის არჩევაშიც მათ დიდი ძალისხმევა ჩადეს. ამიტომ
realurat 12 recomandații dan arts erti jerovna chesrulebuli ar aris, tumsa chven mainz imets uitovebt, rom Eurokavshiri dadebit gadatsvatilebas miigebs da kartvel khals arts artmes istoriul shesadzlebobas. Upro mtavari uke recomandatsiebis shesrulebasan shedarebit aris is rom kartuli osneba gachardes. Moketon dekembramde ასე ვთქვათ, დაადონ ასე პირზე ბოკლომი, ნუილანძღებიან და ნუისვლიან ქვეყნებს და უკაცრავად ნუიფურთხებიან. Ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მისამართით და შექმნილი გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე ავანსა შეიძლება რაღაცა მოგცენ იმედად, რომ ეს ხელისუფლება არის წარმავალი, მოვა ხელისუფლება, რომელიც მართლაც რეალურ რეკომენდაციებს შეასრულებს ამავე. Antidasauluri ritorikis shetsqeta da realurat kmedebaze gadasloa da 12 rekomendatsiis shesruleba. Es aris is mtavari motkhovna, romelis strategiul partnerobs aqt sakartvelos khelisuflebis mimart da sheidzleba itkvas rom Olaf Scholz's mtavari gzavnilits es iqo rom akhla aris kmedebebis dro da uakhloes kvirebshi qvela fundamenturi da mtavari sakitkhi 12 rekomendatsiidan unda iqos gadajrili. Nakhot davelodot ai am uakhloes ert saatshi daiqeba sakartvelos premier ministris da 27 tsevri kveqnis ელჩების შეხვედრა ვახშამზე და ამ შეხვედრის შემდეგ იმედია გაკეთდება განცხადებები აკრედიტებული ელჩების მხრიდან და ჩვენ გავიგებთ იმას თუ რას აპირებს ქართული ოცნების მთავრობა შეასრულებენ ისინი ამ ვალდებულებებს თუ არა. Madlobă Nino, Nino Samporașului sau Brobdap, Irdap, Ireterși. Haribașului stuis Academiuri Haris Hismini, Cebasanum, Tavari Arhis Experiment, Didi Vnebatahil Vamogaroin, Metreveli, Arapersuar, Ops Magram, Glanzhaus. Sakalho Damsol Magis, Sat Elepono, Dialog și Tsudim Holot Pormai, Ovarat, Omdaurekam, Tavari Arhis, Jurnalist, Mamesnerebata Academis, Prezident, Damot Obit Miro, Informația. Ioselian stuis problema sau Brișina Arsida, Metreveli Stahmoba Argopila. Ამართლებენ ოცნების რიგებშიც. Ხელისუფლება დარწმუნებულია, რომ ამ რეპორტაჟით ზიანი მთავარარხმა მიიღო და არა მეტრეველმა. დია მამისეიშვილი ჩაგვორთვება პირდაპირ ეთერში, გისმენდია. ქართული ოცნების ერთ-ერთი წევრის განცხადება ნამდვილად ძალიან საინტერესოა, თუმცა ამას მაყურებელს ოდნავ მოგვიანებით შევთავაზებთ. ეთერში იქამდე ვისაუბროთ სახალხო დამცველზე, რომელმაც დღეს რიგით მესამედ გამოხატა საკუთარი პოზიცია მთავარი არხის და კონკრეტულად ბექა ყორშიას ექსპერიმენტთან დაკავშირებით, თუმცა ლევან ელიანი ისევ და ისევ აღშფოთებულია იმით, თუ როგორ გაბედა და ბექა ყორში ამ დაურეკა როინმე ტრაველს ისე, რომ ნამდვილი ვინაობა არ გაუმხილა და ასე მოტყუებით სცადა ინფორმაციის მიღება მისგან. თუმცა საუბრის შინაარსით არც ისე გაბრაზებულია სახალხო დამცველი, რომელიც ამბობს, რომ ფორმა უფრო გასაბრაზებელი იყო მისთვის და მას აქვს ასეთი ტიპის დამოკიდებულები და არასდროს არ ეგუება ადამიანების ჩაგვრას. ეს იყო რიგით მესამედს და ლევან იოსელიანის და ძალიან ბევრი ჩაკითხვა დასჭირდა ნამდვილად ჩვენ ჟურნალისტ იმისთვის, რომ მიიღოს სახალხო დამცველისგან პასუხი, რომ ის შინაარსაც გმობს. თუმცა წესით ლევან იოსელიანის ეს განცხადება არ უნდა იყოს გასაკვირი, მით უფრო გასაბრაზებელი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როგორი ახალი სახალხო დამცველი ყავს ქვეყანას. ის არ რეაგირებს პროტესტზე, დარბევებზე, ძალადობრივ დაკავებებზე, მას არასდროს აქვს პოზიცია, ან ამბობს, რომ პოლიტიკურ განცხადებებს ვერ გააკეთებს. მაგეთად ასე თქვა ბოლოს, როდესაც ეგრეთ წოდებული თეთრი ფურცლების გამოაკავებდნენ ადამიანებს, არ აქვს საკუთარი პოზიცია პოლიტპატიმრებთან მიმართებაში, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, როდესაც საუბარი შეეხო როინმე ტრეველს, მას ჰქონდა რეაგირება, თუმცა რეალური დანაშაული ვერ დაინახა მაინც სახალხო დამცველმა. Zogadat ar mqors, rotsa adamianebs abuchat igdeben, an sheuratsqopas aqeneben. Ar mqors, rotsa ese gavizarde, ro eseti ragatseebis mimart var sensitivu. Ro chemi azit, rogorts davtseri im statusshi, rogorts mas daurekes da rogorts iqo es qolapheri gaketebuli, chemts iqo miugebeli da chemi azri gamoukhata. Vigatsa sheleba ar metankhmeba, mas tavisi azri ak mara. Is rom erti zarit sheuzlia rom premiers da akademikosis kharis timenchos es problema. Es qo sva sakitkhi aris, tkuen me kho amaze ar damitsebs. Როგორც არ უნდა მიუღებელი იყოს ვიღაცისთვის, რასაც ვფიქრობ, იმას ვწერ. მიუღებელი აკადემიკოსთვის ეს ერთი ზარით მიიღება. ეს მიუღებელია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მიუღებელია რა ფორმითაც ეს გაკეთდება. Ახლა გადავიდეთ უკვე ქართული ოცნების გამოხმაურებებზე. დღეს სახელისუფლო გუნდს ძალიან გაუჭირდა როინმე ტრეველის დაცვა. დეპუტატები მეტწილად ამ კითხვას თავს საერთოდ არიდებდნენ და პასუხს არ ცემდნენ. ერთადერთი გამონაკლისი აღმოჩნდა გიორგი ვოლსკი, რომელმაც ძალიან ვრცლად ისაუბრა ამ რეპორტაჟზე, რომლის ავტორიც არის ბექა პოლშია. თუმცა თუ გიორგი ვოლსკის დავუჯერებთ ამ სიუჟეტით, უფრო დიდი რეპუტაციული დარტყმა მიიღო მთავარმა არხმა, ვიდრე კონკრეტულად როინმე ტრეველმა.
Cid academiei statusi smeniceba, sahenci puta metaurebze, gamocenii politicosebze, e sari, gamco de revolte, m-am soplioși, m-am gândit, am și întreoși. Arți iragli, harip, aș fi surveli, arcopil aseti, dar arți mitumete, sahat, politicul mizans, e sarzan muadvins. Da, israt, power mark, maciatares, rusi, prankerebis, mibadzit, romlebit, han, britanet, istaudat, și sam ministru e sau grebian, dar hoa han, scoada scoa liderex. Mengoni uprometat șeile bașeau pasut, rogot uzneoba, hai să te hlicinit, mi aram goni arot, cu un mis autorități raime de achelit, picru, picit, sagma o seriozule, tweet taziane ba, mi e net rogot scot. Pe n-ar picior, trom iracli hariba șvit, cu un liderii im sa hureb, sa academicosi status. Pato nu iracli. E trine ba hariba șvit, s-ar picior, trom im sa hureb, sa academicosi status, cu un premieri. Nobelis premiam șuidobis darkșitum, academicosis odeba, esaris zaliam nișnolovani kitwa, raur chemnia, irakli garibashvils, magram, tavrobis meteori dres ar gamochenila mediastan, qovel shemtkhovashi chven jurnalistebs ar khonia shesadzlebloba rom mistvis dagvesva kitvebi, albat momdevno dreebshi es shesadzlebloba ikneba da zalian saintereso ikneba premieris pozitsionireba am sakitkhze. Mădlobă de ea, SDM m-a misei șuligo. Ratom da ristuiz dați în aura, cartul iocnebis heli suplebam roin metreveli, pe care orșia sinteriu opil cinomnic tan oelec it hoas pasuhovs. Migos hariba șumac, ademicosis haris himot hunas, sa cartulos mecnereba teironului academis prezidenti ucochmanot tahdeba. Am interviu șemdec, mecnereba ta academis prezidenti tavar arhelebs guitodeps tahlitebs da tahlitobat natlavs siujet. Patonul Roin, gamar joba. Gamar joba. Tavari arhidan girekaut, patonul Roin. Yes. Rahte ba akademikosis kharis khsera, ime khomar chanishnula. Ești tahli, tu rigata se va coza, cușit, una musulca, care te rog, urme la paragit. Cum te reacteva? Poate ne rog, cum da, destul, mi-am spus, mari bașu, s-a dat rumel, tahli, tu baze gola paragit. Tahli, te mi-a fost sucul. Dacă vei bulia, mi si rumeli mi-a muat ghile, ta vei supali araris. Vreau te hași ceamova, ta vei lodebi. Anu, ta vei arhis tu sari, ta ca vei buli, tu zogade dar, ta ca vei buli. Ta, Nina. Ai da mukedevobis în perioada mecenerii roli care moeba ro amaz zneli ari saubari cit vin ratom iqo unda iqos magalitan ai experti an gadamtsqveti kvegni sakmeebis sabjota dros iqo gansazroli modioda zeidan qelaqin ეხლა გაურკვეველია მეცნიერების როლი. მოდის, აი ჩვენმა ჟურნალისტმა ჩაატარა ექსპერიმენტი, ამიტომ გეუბნებით თითქოს და პრემიერის აპარატიდან ურეკავდნენ ბატონ როინს და სთხოვეს რომ აკადემიკოსის ხარისხი გჭირდება ირაკლი ღარიბაშვილისთვის და დაგვეხმარეო და ბატონმა როინმაც არ არის პრობლემა, ჩემი აკადემია თქვენ გვერდით არის ყველაფერში, რაში შეიძლება რომ გაგჭირდეთ. აი უყურეთ რა რაზეა საუბარიცით რომ იმდენად გაუფასურებულია საერთოდ დამოკიდებულება მეცნიერებისადმი რომ თქვენც ესე იგი მიგაჩნიათ რომ ვიღაცამ რაღაც ასე ვთქვათ არასწორი ზარი რო გაუშვა ეს კარგია. გუშინდელ ინტერვიუს უყურეთ? არა. Მე ეგეთ იდიოტობებს არ უყურებ. აბა რა იცით, იდიოტობა როა თუ არ გიყურები? დღეს მომიყვა ეს რაც იყო იქ. Ირაკლი ღარიბაშვილს რო აძლევდა აკადემიკოსის ხარისხს, არ მოგეწონათ ერთი ზა? იცით რა, ეს ჯერ დასამტკიცებელია. რა არის? დასამტკიცებელია. მამისი იყო თუ არა ბატონი როინის? თუ რა არის დასამტკიცებელი? ვიცი, ყველა იმდა ტექნიკა არის განვითარებული, რომ შეიძლება პაზლკაც იყოს. ხორი არ დათანხდებოდა, ხო არ მისცემდა? მე რა ვიცი, მე როინ მეტრაველი არა ვარ. არა, ხო, მაგრამ თუ ამბობთ, რომ შეიძლება გაყალბებული არისო, ესე იგი, ანუ უშვებთ, რომ ის არ მისცემდა და ჩვენ დავამონტაჟეთ, ხო? არ ვიცი მე, არაფერი არ ვიცი მე, არც ბატონ როინს დავაბრალებ და არც თქვენ. ბატონი როინის წარსული საქმიანობა იცით? არა, და არც მაინტერესებს.
და არც მაინტერესებს. კორუფციული გარიგებები ცნობილი რომ არის? აკ რომელი არ არის კორუფციული ხარ? გუშინ ყოველას დაურეკეს, საერთოდ ყოველას დაურეკეს ბატონი როინიშვილიშულებმა რომ სიუჟეტი ლაივშივე გაგვეწყვიტა და არ გასულიყო. მაგრამ ცხადია, არავის სასაცილოდ არ იყო. აქვე დავამატებ რომ მუქარებით ვერ შემაშინებთ. თქვათ რომ ქუჩაში თქვენმა შპანამ დანაგამიყაროს, მსხვერპლის როლს არ მოვირგებ და ამით სიამოვნებას არ მოგანიჭებთ. იმაზე უკეთ გიცნობთ, ვიდრე თქვენ საკუთარ თავებს და ძალიან კარგად ვიცი რაზეც დგას თქვენი პროპაგანდა. თქვენი შიში მაქვს 0%-ით. ვიმეორებ 0%-ით მეშინია თქვენი და დაიმე თუ მოხდა არც რომელიმე საელჩოს მიმართავ და ქვეყნიდან პოლიტიკური დევნის გამო გაქცევას ვაპირებ. მართალია ბევრამეში ვუმტყუნე და იმედი გაუცრუეთ შემშობლებს, მაგრამ ერთი რამი სულ ამაყობს დედა ჩემი და სიკვდილის ბოლო წუთამდე ამაყობდა მამა ჩემი, რომ თქვენნაირების არასდროს წამითაც არ შემშინებია. Da, კიდევ ერთი სფერო, რომლის გაკონტროლებას და მართვას სოცნება საბჭოური მეთოდებით სურს ქართული კინოა. კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრის ყველა თანამშრომელმა გათავისუფლების შესახებ გაფრთხილება მიიღო. სამსახურიდან უკვე გაათავისუფლეს კინოცენტრის დირექტორის მოადგილეები ნინო კუხალაშვილი და მაკო ჭილაშვილი. რეჟისორები, მსახიობები და ქართული კინოს გულშემატკივრები ფიქრობენ, რომ ხელისუფლება საბჭოთა მეთოდებით მართვა მათ სფეროშიც სურს. მათი თქმით, ქართული კინო დამოუკიდებლობის დაკარგვის საფრთხის წინაშია. ეროვნული კინო ცენტრის თანამშრომლები ხელისუფლების მიერ რეორგანიზაციის სახელი დაწყებულ საკადრო წმენდას აპროტესტებენ და პროცესის შეჩერებას ითხოვენ. დარგის წარმომადგენლები ითხოვენ კინოცენტრის დირექტორის არჩევნებში თავადაც მიიღონ მონაწილეობა. Represiile de aici, cultura și ministrul, ma gândesc, are răgat hangzlui terori, da, hirse bișe la hotanam și nu le bisat, mi im gandis ce anir berget, iar care anir ce alu pleba, da, mudmi va de lu de birodis, mohte baragat se birasat, adamiane bici cate romel, toal targina haus, manam de i coverti celi, da, directorii romel, targina haus, da, ramdini mi adam mian și hudam, holod, echlari, directorii romel, sa ir tot kinostan, ara na irat, da, ca și rebuli periarari, romel, mat camuat, ca da, reorganizația, rațari, sau araudat, da, așcara, da, ასჯის მეთოდი, რაზეც ჩვენ მქონდა პროტესტი, რომ გვინდა დამოუკიდებლობა და არ გვინდა ეს ტერორში ყოფნა და ჩაგვთვალეთ ადამიანებად და იმ პროფესიონალებად, რომლებიც ვიყავით თავიდანვე, როდესაც მოვედით სამსახურში, აგვიყვანეს და რაღაც ნდობა გქონდა და უნდა მიგვეღო გადაწყვეტილებები. ეხლა ეს ყველაფერი შეიცვალა, ვართ სრულიად, აი სამსახურში ვართ, ხალხი არავინ არ არის, არც უფლებამოსილი პირი, არც არავინ გვეკონტაქტება, არც ახალი დირექტორი ვიცით მოვალეობის შემსრულებელი ვინ არის, არც გვინახავს თვალით, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენი ერთადერთი მოთხოვნა არის ის, რომ ეს რეორგანიზაცია, რომელიც არის სრული ფარსი და რაღაც სადამსჯელო ოპერაცია, უნდა გაჩერდეს. ამ ფორმით აღარ უნდა იყოს. არ უნდა იყოს მოვალეობის შემსრულებელი დირექტორი, ნებისმიერ ვინც არ უნდა იყოს ის, რომელიც არ ვიცით ვინ არის. უნდა იყოს გამჭვირვალეც. ყველაფერი უნდა მოხდეს დემოკრატიული გზით. აირჩიონ, ავირჩიოთ. სექტორის წარმომადგენლები უნდა ჩავერთოთ. რაღაც ადამიან ცივილურად ავირჩიოთ დირექტორი. იმას ექნება თავის გეგმა, თავის ხედვა, როგორც აქამდე იყო. მესმის, რომ შეუძლია კულტურის მინისტრს დანიშნოს ერთპიროვნად, მაგრამ ამ სიტუაციაში აეხლა რაღაც ხდება და რამდენადაც ზიანდება სექტორი, არ უნდა გააკეთოს ეს. ძალიან ცუდი პროცესები მიდის. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას დამღუპველი პროცესები ქართული კინოსთვის, თითოეული ადამიანისთვის, ვინც მუშაობს ან აპირებს მუშაობას კინოში, ქართული კულტურისთვის, იმიტომ რომ განუყოფელი ნაწილია, ხო ვიცით? იმ ადამიანებმა, რომლებმაც კინოცენტრი ოდესღაც შექმნეს, ძალიან ბევრი ისრომეს იმისთვის, რომ ეს ასე მომხდარიყო. რომ კინოცენტრი ყოფილიყო ცენტრი ქართული კინოს, რომ ყოფილიყო დამოუკიდებელი, რომ ყოფილიყო თავისუფალი, რაც გვინდა, როგორც გვინდა რომ იყოს ჩვენი სახელმწიფო. და თუ ამას დაანგრევ და ინგრევა ფაქტია, ნამდვილად ინგრევა, ანუ როგორც კი ერთი პატარა ნამცეციც კი გამოაკლდება კინოცენტრის დამოუკიდებლობის, დამეთანხმება ყველა, რომ კინო, ქართული კინო აღარ იარსებს. დაბრუნება საბჭოთა კავშირში არავის არ უნდა რა, ეს ერთპიროვნული გადაწყვეტილების მიღება. როცა არის ადამიანები არიან, რომლებიც კინოში მუშაობენ, ამდენ ხანი და იყო წესი კინოცენტრის დირექტორის დანიშნვის, როდესაც კინო საზოგადოება მონაწილეობდა ამაში და ამის უგულვება ყოფა, მე მგონი არ შეიძლება. და ეს ერთპიროვნულად გადაწყვეტა იმისი რაბედი წის ელის ქართულ კინოს. Და ოკუპანტი ქვეყნის კომფორტზე მორგებული ოცნების კიდევ ერთი ინიციატივა. სუსმა შესაძლოა ლიცენზიისა და ნებართვის გარეშე ივაჭროს სამხედრო ან ორმაგი დანიშნულების პროდუქციის. კანონის მიღების შემთხვევაში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ვერც ერთი ორგანო ვეღარ გააკონტროლებს. თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტმა კანონპროექტი დღეს პირველი მოსმენით უკვე მიიღო. განხილვა ხმაურის და სიტყვერი დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა. კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ბერაიამ ოპოზიციონერი დეპუტატი თეო
Ioana Akubardia, criticului, kithobistui, dar bazidan Gadzeva. Natalia Jahutașuli, ceagortoba, pirda, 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 opoziția care categorizează a protestează. Am canonis mirebas opoziția și picrobendrom am canonis mirebis. Şemtxoşi că ideu prometat Gaiser de Paris că imisarom Rusetis federația am sacartvalo sancție bisguerdi savlistuis gamoir enos didial batobai kneba matitkmit imisarom sacartvalo scavlit Rusetis teritoriaze iseti producțian tehnic am ochtes romalsat Putinis regimis am xedromiz nebistuis gamoir enepsam esa argument ebi rogurt musalobneli omartveli partiistuis ovlad miu rebelie dres cartuli ოცნების deputatebi isev amtkitsebnen rom isini mokmedeben kholod am kholod sakhmtsipo interesebidan gamomdinare dres biuros khdomaze iniciativitats ki gamoviden opozitsiis tsevrebi mat ganatskhades rom ikamde vidre es kanon proekti kanonis sakhes miigebs dokumenti gagzavnil iknas chvens dasavol partnerebtan imisatvis rom saertashoriso specialistebma shesabamisi rekomendatsiebi gascenam sakitkhze tumtsa didi albatobit cartuli ოცნება Artsam datmobebzets asvas arapirebs. Sau bariari, sam hadruda, urmagi danișnule, bisniftebze, auzlebele, am odrulat, dobiși gupși, o sachet, hekanhelul, sadat minimal, dura tertia damieni, foarte opoziție, armat gândul, magramis, nushachamunat, fali, auzlebat, unda copilul, hekanhelul, da garda amisa, sachet, hesatus, imisatus, umčueni strategiuli partneri, bisprida, nu arhopita, dar i knases, olaperi, ahmul, da čueni kvarnis, imicii, de virtualar, da zaral, da zdar, da ziende, sakartolo, sache rua, abela, sachet, hemitumetes, zgavsi sachet, hebe. Rad salient, tahoid rașie, ce nu facem, zero, nu-l usăm, tu obis gamut, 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 opoziția, anegrețo de bule, opoziția, revoluțiuri, comitete, amchițevdar, sacartelor și hteba, verzi sau la sancție, vi se armoștaru aseară, cu ebian. Sruoven, da, gardami s-a arsebov, s-a mut seriozuli, rau, hriu, mecanisme, mi s-a tu strata, ca control. Sahemțipul s-a pus, am s-a hubdias, șoenic, mecanis, interesebis da ჩვენი ხალხის ინტერესების სადარაჯოს. Შესაბამისად, ყველაფერი ემსახურება ჩვენი ქვეყნის სიძლიერეს და ჩვენი ქვეყნის დაცვას. Ამ ადამიანებს უნდათ რომ ჩვენი ქვეყანა არ იყოს ძლიერი და არაერთხელ, არაერთი მოქმედებით აქვთ ეს დადასტურებული. Რა შეიძლება კონკრეტულ საკითხს ამაზე მსჯელობა იქნება? Cartul ოცნების მიერ დაინიცირებული კანონ პროექტის მიხედვით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს უფართოვდება საკუთარი უფლება მოსილება უწყება კანონის დამტკიცების შემთხვევაში დამოუკიდებლად მიიღებს გადაწყვეტილებებს მაგალითად სუს აღარ დასჭირდება ლიცენზიის მოპოვება ნებართვის მიღება იმისათვის რომ ქვეყნის შიგნით შემოიტანოს ან ქვეყნიდან გაიტანოს სამხედრო თუ სხვა სახის პროდუქცია ოპონენტები ამ ყველაფერში დიდ საფრთხეებს ხედავენ თუმცა კრიტიკის მიუხედავად დიდი ალბათობით ქართული ოცნება მაინც აქცევს კანონა და ამ კანონ პროექტს. Მადლობა ნატალია, ეს ნატალი ჯახუტაშვილი იყო. Ქართული ოცნება კიდევ ერთი რუსული კანონის მისაღებად ემზადება. Რუსული ინტერესის სფერო ამჯერად საავტორო უფლებებია. Პარლამენტმა საავტორო უფლებების კანონში ცვლილებების განხილვა უკვე დაიწყო. Ახალი რეგულაციით კანონი დაუშვებს საქართველოს საავტორო ბაზაზე ახალი კომპანიის რუსული რაოშვილობილი გერას ფუნქციონირებას. Ცვლილებებზე დღეს კულტურის კომიტეტმა იმსჯელა განხილვაზე იმყოფებოდნენ გერას წარმომადგენლები, ის მომღერლები და კომპოზიტორები. Ორები, რომლებიც მხარს უჭერენ ახალ რუსულ კანონ პროექტს და რომლებსაც გერას რუსული წარმომავლობა არაინტერესებთ. Ამბობენ, რომ თუ მათი სიმღერები რუსეთშიც გაჟღერდება, ჰონორარს სიამოვნებით აიღებენ. Თუმცა ჩვენ ვართ რუსები, უკვე ეს უკვე სადაცილას ამაზონია, თუნდაც რომც ვიყოთ. Tundas, rășuvașia, sau autorul,
ხო? მე შუაში სამდოროში ხოსავ. აფრიკიდან ჩამომივა თუ ჯომოლუბიდან თუ ივანოვოდან სასწრაფოდ მივიღოთ ეს კანონი დავაგდება. ვინ პასუხს აგებს კანონის წინაშე? მე ვიქნები დამნაშავე? ავიმალები? რუსეთში არ მიბივარ. ახავარ, ხო? გასული ვარ ბოლოში, ეს არის პირველი მოსმენა. ჩვენ პროცედურულად მოგიყვებით როგორ არის. ეს საკითხი გავა 4 შაბათ სესიაზე, შემდეგ იქნება ორ კვირაში კიდევ ერთხელ მეორე მოსმენა და ჩვენ ვარაუდობთ, რომ ლიგარეში სესიაზე უკვე საგაზაფხულო სესიას გულისხმობ, დაახლოებით ერთ თვეში კანონის შევა ძალაში მივიღებთ იმედი მოგს ჩვენი კოლეგების მხარდაჭერის, მივიღებთ ამ კანონს და საგაზაფხულო სესიის დას სრულს აუცილებლად ამოქმედდება. მონოპოლიზება არაფერში არ ვარ გამოგეხსენება საქართველოში, მით უფრო და გარდა იმისა, რომ ჩვენ არჩევანი უნდა გქონდეს შემოქმედ ადამიანებს, უფლება უნდა გქონდეს, მე ხა გიგასკაი ბიჭი იყო თავი და შეიძლება ასე მეგონა, ხო? ეხლა ძალიან ორი წელი ველოდე, რომ მართლა კარგია და იქნება ყველა რომ გადავიდა ჩემი ახლობელი და კოლეგა, ვისაც მე ძირითადი ბირთვი პატივს ცემდი მართლა GCI-ში, ყველა წავიდა გერაში და მე რაღაცა ძალიან ჯიუტად ველოდი, რომ გამოსწორდება მდგომარეობა GCI-ში, ნუ არ მოხდა ეს, ხო? იმიტომ რომ, სწორედ იმიტომ რომ გიგას დარწმუნებით ეგონა კი არა და ჯეროდა, რომ ის იქნება ერთადერთი შეუცვლელი და არსად ჩვენ წასასვლელი არ აგვაქვს. გერას 4 წელია აქვს ხელშეკრულება ურთიერთწარმომადგენლობის გაფორმებული, რაც ჩვენ არასოდეს არც ერთ ეტაპზე არ უარყოფია და არ გვითხოვს რა გვაქვს ეს ხელშეკრულება, ჩვენ გვაქვს ეს ხელშეკრულება და რუსეთის ფედერაციიდან ჩვენი ავტორშემსრულებლებისთვის დიახ მოგვაქვს თანხები. დანახი მაქვს ეს წერილი, იქ საუბარი იყო იმაზე, რომ რუსეთიდან გაძნელებული იყო თანხის გადარიცხვა და ევროპელი ავტორ შემსრულებლებისთვის თითქოს თანხა რომ მოეწოდებინათ საქართველოს გავლით. თუმცა ამაზე არც ერთი ევროპული ქვეყნის ასოციაცია ჩვენთვის არ მოუმართავს, არც რაოს ჩვენთვის ამ თემით არ მოუმართავს. რატომ გახდა კრემლის სამიზნე ამჯერად საავტორო ბაზარი, ვინ როგორ ცდილობს ინტელექტის ოკუპაციას და რა საფრთხე ემუქრება ცვლილებების მიღების შემთხვევაში ქართული ხელოვნების და კულტურის სფეროს? კომპანია გერას რუსულ კავშირებზე და რუსულ ინტერესებზე საგანგებო ბრიფინგზე საავტორო უფლებათა ასოციაციის ხელმძღვანელმა ისაუბრა. გიგა კობალაძე რუსული რაოს შვილობილი კომპანიის რუსეთთან თანამშრომლობაში ამხელს, მისი განცხადებით გერა რუსეთს სანქციებისაგან თავის არიდებაში ეხმარება. რუსულ რაოსა და ქართულ გერას შორის ფინანსური კავშირები დოკუმენტებითაც მტკიცდება. რუსეთს სფეროს სრული მონოპოლიზება უნდა, აცხადებს კობალაძე. პირდაპირ უხსნიან გზას უკვე 4 წელია მიმდინარე რუსული ორგანიზაციის ინტერესებს და პირდაპირ მორგებულია ამ რუსული ორგანიზაციის ინტერესებზე ამ კანონის რამდენიმე დებულება და მთავარი დებულება რაც არის, ეს არის აკრედიტაციის კრიტერიუმი. დაწესებულია საბანკო გადარიცხვებზე სანქციები, ვერ ხერხდება საბანკო გადარიცხვები. გთხოვთ, აი ციტირებას შეძლებს და გვარა ციტირებას გავაკეთებ. გთხოვთ რუსი ავტორების კუთვნილი ჰონორარი, ჩაურიცხოთ ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციას საქართველოში გერას. ის მას აქვს კანონით უფლება, რომ ეს ყველაფერი გადაახურდაოს რუბლებში. და გადმოვირიცხოს ჩვენ. გერამ ყველაფერი ცადა საუკეთესო რუსულ ტრადიციებში, რომ როგორმე ბაზარზე ფეხი და დაემკვიდრებინა და როგორმე შეერყია ის სისტემა, რომელსაც ჩვენ დღემდე ძალიან გაფაციცებით ვაშენებთ. ეს გამოიხატებოდა იმაში, რომ დაიწყო ავტორების მოსყიდვა სამწუხაროდ ჩვენი 2000 წევრიდან დაახლოებით 150 კაცამდე გადაიბირა შეუსაბამოდ მაღალი ფულის გადახდით, ჰონორარს დარქმევით, რომ ითომ ეს ჰონორარია, თუმცა არანაირ ინფორმაცია ამ ფულს არ მოყვება, საიდან არის ეს ფული. გუნდის მოსვლის შემდეგ გახდა სწორედ ეს სფერო აღმავალი, ჩამოყალიბდა ევროპულ ორგანიზაციად, ევროპული დონის ორგანიზაციად, რაც დღეს ასე აღიზიანებს რუსეთს. ზუსტად ამის შემდეგ მოხდა აი ამ რუსეთის გაღიზიანება, როგორც ხდება ხოლმე. ამის შემდეგ ჩამოყალიბდა ეს რუსული ორგანიზაცია გერა და ისმის რაღაცა გაუგონარი ბრალდება თითქოს ჩვენ ავტორებისადმი გვაქვს დავალიანება, რაც არის აი სრული აბსურდი, იმიტომ რომ დავალიანება კი არა, ისინი იღებენ შესაბამის კუთვნილ ჰონორარებს და რიგ შემთხვევაში
მეცსაც მოცემულობა არის ის რომ საქართველოს მასშტაბით მოსარგებლების აბსოლუტური უმრავლესობა ლიცენზირებული არის და თანხის განაწილება და შეგროვება მიმდინარეობს ისეთნაირად რომ ამ სფეროში აღმოსავლეთ ევროპის წამყვანი ქვეყანა გახდით და რაც შეეხება თვითონ გერას ფუნქციონირებას 2019 წლიდან პირდაპირ დამაზიანებელი მოქმედებები ჩემბოვიდნენ მათ ერთადერთი მიზანი იგი იყო მხოლოდ და მხოლოდ გაუკვეულობის შემოტანა ამ სფეროში და რამენაირად ლიცენზიის პროცესის შეფერხება რაც საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ავტორის შემოსავალზე აისახებოდა აბასთუმნის ობსერვატორიის თანამშრომელთა პროტესტი გრძელდება. მოქალაქეები დირექტორთან შეხვედრას დღეს მთელი დღის განმავლობაში ელოდენ. კითხვა, რატომ არ აძლევენ ობსერვატორიის ყოფილ და მოქმედი თანამშრომლების ოჯახის წევრებს საკუთარ საცხოვრებელში შესვლის უფლებას უპასუხოდ რჩება. რევაზ ჭანიშვილმა თბილისში ჩამოსულ ხალხს შეხვედრაზე უარი უთხრა, თუმცა მან კომენტარი მედიასთან გააკეთა. ამბობს, რომ საცხოვრებელი მხოლოდ თანამშრომლებისთვის არის გამოყოფილი და აქციის მონაწილეები ამ ბინების კანონიერი მფლობელები არ არიან. მოქალაქეები კი ეჭობენ, რომ აბასთუმანში დაწესებული შეზღუდვები ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს უკავშირდება. Ragaz gaugebari mizez romelis dakavshirebulia rekonstruktsiastan taushat ert teleskopis rekonstruktsiastan moqvanilia mtavari argumento ro chven khels sheushlit samchenebo samushaves me dmerts me da verts chemis uqolas ademen misertav amas vevghebulobt vevghebulobt arvghebulobt aranairat chven khels sar sheushlit imetoro is territoria gamoqopilia shemoqobilia da mimdinarios ki batono rekonstruktsia araferis argvesakmeba chven ubrod tik tskhoro da chveni khoneba da chveni vinebia ik meti araferi pretenzia chven ar მაგრამ უცებ დაისვა ისაკით რომ არ გიშვებთ. ახლა გამოდის რომ ეჩე მე ხა იქ არის პატიმარი. იმის გამო რომ მოხუცებულია და ეხა შვილებმა ვერ უნდა ვნახოთ, რაღაც სასაცილო მდგომარეობაში ვიმყოფებით რა. მიზეს რას გეუბნება ადმინისტრაცია. აი ხო გითხარით, მე როგორც ვიცი, მე ზუსტად არ ვარ ბოლომდე კომპეტენტური მიზეზი რომ გითხრათ, მაგრამ როგორც აი კოლეგებისგან, მეგობრებისგან ვიცი, მიზეზი ფორმალიზებული არის ესეთნაირად რომ მიმდინარეობს ობსერვატორიის რეაბილიტაცია და იქ ხალხ მრავლობა ხელს უშლის ამ პროცესებს. ეს არ არის ის არგუმენტი, რის გამოც აი ესე ღაბღობე გაგვიკეთოს და აი თავი გონია რაღაც ოკუპირებულ ტერიტორიაზე. რაღაცა გეტოა თუ ციხეა, ზონა არ შეიძლება, მამაშენ უნდა ჩამოვიდეს თუ შეგიყვანო. Ну რაღაც აბსურდი და აი ისეთ რაღაც რაღაცა ზღვარი. და ამ ზღვას არ უნდა გადააბიჯო. აქ ცოტა გაურკვევლობას აქ ადგილი თუ ჩვენი შესვლით ვიზღუდებით იმიტომ რომ საშიშროება არის, რომ რამე არ მოგვივიდეს, არ დავზარალდეთ, იქ მაცხოვრებლები ადამიანები არ არიან საშიშროება დაუშვათ, ცხოვრობს იქ ხალხი, გადაადგილდებიან ტერიტორიაზე, რატომღაც მათი უსაფრთხოება არ დგას კითხვის ნიშნის ქვეშ. გამოვიძახეთ პოლიციას, რა მოიძახეთ? იბატონ, გამოვიძახეთ მე. ჩვენ ეხა შემოჭას ახორციელებს. მე სალაპარაკო არ ამაგას. აბა ვის არ მოგეთ? აი რა სწია და იმას წვია. რა სწია? მე არ ამაგას აბანცა. ხელს დიალოგს ფეკლად არ მიიღებს. ბინები აშენებული არის იქა რისთვის, რომ თანამშრომლებმა იცხოვრონ, თანამშრომლებმა. ეს არ არის არც აგარაკი, არც დასასვენებელი სახლი და არც სადმე გინახიათ რომ ინსტიტუტში უცხო ხალხი ცხოვრობს. უბრალოდ ეს არის განსაკუთრებული რეჟიმის ინსტიტუტი, რატომ? იმიტომ აქ არის ღამის და ღამის ცხოვრება. ღამე მუშაობენ, დღე ძინავთ ასტრონომებს. კლინიკები დახურვის საფრთხის წინაშე. ჯანდაცვის შესახებ კანონში შედის ულებები, რომლის საფუძველზე სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოს უფლება მუსლების გაზრდა და ფუნქციების გაძლიერება იგეთმება. ცვლილებების მიხედვით მაკონტროლებელ ორგანოს ობიექტებზე უფლება მუსლება ეძლება წინასწარი შეტყობინების გარეშე. ნებისმიერ დროს შევიდეს და კლინიკის საქმიანობა შეაჩეროს. ოპოზიციაში კანონის მიღების შემდეგ რეპრესიების დაწყებას არ გამორიცხავენ. ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონში ცვლილება ითვალისწინებს მარეგულირებლის უფლებამოსილებას, რომ წინასწარი შეტყობინების გარეშე ნებისმიერ დროს თავისუფლად შევიდეს კონტროლს დაქვემდებარებულ ობიექტში. დღევანდელი მდგომარეობით ამ ქმედებას ჭირდება სასამართლოს თანხმობა და მხოლოდ სასამართლოს თანხმობის შემდეგ, რასაც ასევე თანახლავს შეტყობინების გაგზავნა იმ დაწესებულებაში, რომელიც წარმოადგენს ინტერესის საგანს,
mat mier gargol mosamzadebeli samushaobis daqrba mkholod amis shemdeg sheulia regulirebis agentos shevides da daiqos mokleva rats pikrobt rom asusteps regulirebis agentos operativuli da obyekturi mokmendebis shesadzreblobas tantan seksi rom khondes da amdros rom vigatsas upleba aqs ro shemovides arari karki khoda ეს არის რომ აქვს უფლება რომ გააღოს თორემ დამაჯარი მერს ხო და აი ეს მასშტაბი აი ესეთი მასშტაბი რომ რაღაც კომპანია შეყველაფრის უფლება აქვს პოლიციას გესმით ანუ სახლში რო ხდებოდეს ესეთი რამე სახლზე რო დავწეროთ ესეთი რამე წარმოგიდგენიათ ეს ხო ჩამორთმევა კერძო საკუთრების და თქვენ ამ რეგულაციით ფაქტობრივად კერძო საკუთრების უფლებას ზღუდავთ სამედიცინო დაწესებულებას საქართველოში არსებობს უწყებები რომლებსაც ასეთი უფლებები აქვს და შრომის ინსპექცია გაქვთ მოყვანილი. შრომის ინსპექციის, ასე ვთქვათ, ზედამხედველობის და კონტროლის სფერო არის ძალიან პატარა სეგმენტი. თქვენ გინახიათ შრომის ინსპექციის მიერ დახურული საწარმო ანჯიხური? თქვენ იცით ფინანსური პოლიციის უფლებები რა არის, საგადასახადოს უფლებები რა არის, ან ეროვნული ბანკის ზედამხედველობის სამსახურის უფლებები რა არის, ან ფინანსური მონიტორინგის სამსახურის უფლებამოვალეობები რა არის, ვასახელებ ყველაზე ძლიერ საკონტროლო ლეგიტიმურ იმურ ორგანოებს არცერთ ამ უცხებას აი ასეთი რეპრესიულ ტერორისტული მექანიზმები არ გააჩნია. ერთი ასეთი მეორე შეკითხვა, ანუ თუ თქვენ თვლიდით, რომ პრობლემები არსებობს ჯანდაცვის სფეროში ისეთი და კერძო კლინიკებში, რომელიც საფრთხეს უქმნის პაციენტის უფლებებს და ჯანდაცვის უზრუნველყოფას. ანუ ამდენი ხნის განმავლობაში რატო გახდა ეხლა საჭირო ამ პაკეტის დაჩქარებული მიღება და რატო არ იყო მანამდე აუცილებელი, იმიტომ რომ ესე იგი თურმე რაღაცა პაციენტებს ექნებათ საფრთხე. სამწუხაროდ ეს ხელისუფლების ზოგადი მიდგომაა საპოლიციო რეჟიმის შექმნა ეკონომიკაში. ეს კანონპროექტი აფუჭებს სამეწარმეო გარემოს ქვეყანაში, რაც აუცილებლად იქონიებს ნეგატიურ გავლენას ეკონომიკურ ზრდაზე. კიდევ მერამდენე გარე თუ შიდე ინვესტორი უკვე აღარც კი ფიქრობს, რომ საქართველოში საინვესტიციო გარემო გამოსწორდება. პირიქით, უკან მიდის და საინვესტიციო ატმოსფეროს გაფუჭება მომავალში კიდევ უფრო შეაფერხებს ჩვენს ქვეყანაში წელს დაგეგმილ 4-5%-იან ეკონომიკურ ზრდას და ნეგატიურ გავლენას იქონიებს სახელმწიფო ბიუჯეტზე. ჟურნალისტების მიმართ ძალადობისა და დევნის გახშირებული შემთხვევები ევროპის საბჭო მედიის წარმომადგენლების უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საკითხებზე იმჯელა ანგარიში სახალხო დამცველის ოფისის თხოვნის საფუძველზე მომზადდა. საერთაშორისო ორგანიზაციაში მიაჩნიათ, რომ მას მედიის წარმომადგენლები სახელმწიფო უწყებების მხრიდან ყოველგვარი ზეწოლის და მუქარის გარეშე უნდა ასრულებდნენ საკუთარ მოვალეობას. It makes a huge difference. საზოგადოებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ჟურნალისტებმა საკუთარი საქმე აკეთონ და არეშინოდეთ, რომ ამისთვის მათზე ვინმე შურს იძიებს. ჟურნალისტები საკუთარი მოვალეობის შესრულებით უზრუნველყოფენ ადამიანების უფლებების დაცვას, რომ მიიღონ მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ამიტომ ეს შეხვედრა არის პლატფორმა, რომელზეც განიხილება ახალი ნაშრომი, რომელიც ევროპის საბჭოს ექსპერტმა პიტერ ნოლანდერმა სახალხო დამცველის ოფისის თხოვნით მოამზადა. ნაშრომი ეხება საქართველოს მოქმედ კანონებსა და პოლიტიკას, რომლებიც ჟურნალისტების დაცვას ეხება. რაც შეეხება 5 ივლისის ინციდენტს, რა თქმა უნდა, სამართალდამცველმა სტრუქტურებმა დემონსტრაციების დროს მოქმედების უკეთესი პრაქტიკა უნდა შეიმუშავონ. Should be implemented by the law enforcement agencies. მედია არის ერთ-ერთი და სამოქალაქო აქტივისტები და სამოქალაქო საზოგადოება არის ერთ-ერთი, ვინც დგას წინა ხაზზე, ასე ვთქვათ, იმ ხელისუფლებას შორის, რომელსაც აქვს გარკვეული მისტრაფებები, შეიძლება ავტორიტარული მისტრაფებები დაურქვა და ხელისუფლება ძალიან აქტიურად ცდილობს სხვადასხვა მეთოდებით ეს წინახაზი მოარგვიოს და ამ პროცესში არის ძალიან ასევე მნიშვნელოვანი როგორც სამხალხო საზოგადოების ასევე მედიის გაძლიერება და მათი უფლებების დაცვა იმ საშუალებებით რაც დღეს საქართველოში საზოგადოებას თუ ინსტიტუტებს გააჩნია. ახლა უკრაინა გასული ღამით უკრაინის თავდაცვის ძალებმა დონეცკის ოლქის სოფელი მაკარივკა რუსი დამპყრობლებისაგან გაათავისუფლეს ბახმუტის რაიონში უკრაინის ჯარები თავდასხმით მოქმედებებს განაგრძობენ. უკრაინის თავდაცვის ძალების ავიაციამ 6 დარტყმა განახორციელა იმ ადგილებში, სადაც რუსეთის შეარაღებული ძალების პირადი შემადგენლობა იყო დისლოცირებული. უკრაინის სარაკეტო და საარტილერიო ქვედანაყოფებმა რუსული ძალების მართვის ორ პუნქტს, ორ საარტილერიო ქვედანაყოფს და მტრის სარადარო სადგურს დაარტყეს.
Chersonis olkis shemdeg okupantebma Kashkhalia apetkes Zaporozhyes olkshits mtsire zomis hidroelektrosadgurze tavdavsxmam gamoitsvia tsqaldidoba. Rats shekheba vitarebas Kakhovkis hestan datqorvis zonashi vitareba isev mdzimia evakuirebulia 2700-ze meti mokhalake da datqorelia 4300-ze meti shenoba. 35 adamiani dakargulat miichneba. Okupantebma martskhena sanapirodan tsetsxli gaukhsnes saevakuatsio navs, romelsats mshidobiani mokhalakebi gadaqavda. Shedegat 3 ადამიანი დაიღუპა, 6 კი დაშავდა. სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლომ კახოვკის ჰესზე განხორციელებულ ტერაქტზე გამოძიება დაიწყო. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო მართლმსაჯულების წარმომადგენლებმა უშუალოდ დაინახეს რუსული ტერაქტის შედეგები და თავად გაიგეს, რომ რუსული ტერორი გრძელდება. ტერორი გრძელდება დატბორილი ტერიტორიის ევაკუაციის პროცესის ყველაზე ცინიკური დაბომბვით. ოკუპანტებმა შექმნეს კატასტროფა კაშხლის აფეთქებით. დატბორილ ქალაქებსა და სოფლებში ხალხი ბედის ანაბარა მიატოვეს და ამის შემდეგ ცეცხლს უხსნიან ნავებს, რომლებსაც ხალხი სამშვიდობოზე გაყავს. ცხოველებიც კი შენზე უფრო მორალურები არიან რუსეთის სახელმწიფო. 86 წლის ასაკში იტალიის ყოფილი პრემიერ-მინისტრი და მედია მაგნატი სილვიო ბერლუსკონი გარდაიცვალა. პოლიტიკური პარტია ფორცა იტალიას ლიდერი გაუარესებული ჯანმრთელობის გამო ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში მილანის საავადმყოფოში იმყოფებოდა. ბერლუსკონი ლეიკემით იყო დაავადებული, ის იტალიის პრემიერ-მინისტრად სამჯერ იყო არჩეული. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. ნახვამდის.